თუ გინდა ბლოგიდან 2000 ლარიდან გამოიმუშავო ყოველთვიურად, დანერგე ეს ორი ნაბიჯი. პირველი, გამოიყენე ვიდეოები როგორც ხარისხიანი კლიენტების მოზიდვის სისტემა და არა როგორც უბრალოდ ნახვების დაგროვება. მაგალითად, ყოველდღიურად დადე ერთი რილსი, რომელიც იქნება 30-დან 50 წამამდე. პირველი, ვიდეო შენ საქმიანობაზე, რომ ხალხი ხვდებოდეს რას აკეთებ და ვის ეხმარები. მეორე, აზროვნების შემსვლელი, რომ აღზარდო ხარისხიანი აუდიტორია. და მესამე, ყოველდღიური ცხოვრება, ჰობი, მოგზაურობა ან ოჯახის წევრები. და მეორე ნაბიჯი, გაყიდვები. თუ არ ყიდი, ვერავის ეხმარები. გაყიდვის არასწორი ვარიანტი. მე მაქვს კურსი, შეიძინე. სწორი ვარიანტი. თუ გსურს 8 კვირაში შექმნა ლიდების დაგროვების სისტემა, მე შევქმენი ონლაინ კურსი, რომელიც მოხვდება ექსპერტებს, რომლებსაც არ ყავთ სტაბილური პოტენციური კლიენტები. და დაასრულე call to action-ით. დეტალური ინფორმაციისთვის მოგვწერე პირადში. რატომ მუშაობს ეს ვარიანტი? შენ ყიდი ტრანსფორმაციას და ამით ფილტრავ შემთხვევით მაყურებელს. თუ გსურს ულიმიტოდ მოიზიდო ვიდეო კონტენტის მეშვეობით მიზნობრივი აუდიტორია ნებისმიერ ბიზნესში, პირადი გასაუბრებისთვის.